ეს 1989 წლის გაზაფხული საქართველოა. აპრილის დემონსტრაციები თავისუფლების მოთხოვნით გარეთ გასული ათასობით ადამიანი და 9 აპრილის დილა. საბჭოთა არმიის მიერ ჯავშან ტექნიკისა და ქიმიური საშუალებებით დარბეული მომიტინგეები. საბჭოეთიდან გათავისუფლება ქართველმა ერმა ზუსტად 2 წლის თავზე იზეიმა. სიმბოლურია საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადება 9 აპრილს. ვინაიდან ამ დღეს გადაწყდა საქართველოს ბედი. 9 აპრილის წამებულთა სულები დაგვცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამეთუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. ასე იქცა თარიღი 9 აპრილი ერთდროულად ეროვნული გამარჯვებისა და სახალხო ტრაგედიის სიმბოლოდ. ფიქრობ, რომ ისეთი ერთიანი, როგორც 9 აპრილს იყო ჩვენი საზოგადოება, ნამდვილად იმსახურებდა იმ შედეგს, რომელიც ამ ბრძოლამ გამოიღო, მაგრამ 9 აპრილი დადგა იმ თავდადებული გმირების ბრძოლის შედეგად, რომლებიც წლების განმავლობაში იყვნენ მოწოდებულნი, რათა საქართველოს დამოუკიდებლობა მიეღო. ამიტომ ამ დღისათვის ბევრმა იბრძოლა და თავი შესწირა საქართველოს დამოუკიდებლობასა და თავისუფლებას. ფიქრობ, სიმბოლურია, ტრაგიკული დღეც არის, რადგანაც ამ დღეს ბევრი თანამოქალაქე დავკარგეთ, მაგრამ ის დიდი გამარჯვება, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ეს არის მნიშვნელოვანი. ისტორიულ მოვლენებზე როგორც წესი ნაკლებად დაობენ ის, რომ აპრილის ერთობა მაშინ ქვეყნის მომავლისთვის გადამწყვეტი იყო, ყველა თანხმდება. 9 აპრილი არის ყველასთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის, ერთ-ერთი ყველაზე ალბათ დასამახსოვრებელი თარიღი, როგორც ხშირად სწორად აღინიშნება ორმაგი დატვირთვით, ტრაგიკულიც და ძალიან ამაღლებულიც, იმიტომ რომ სწორედ ამ თარიღმა მიცა დასაბამი ძალიან დიდ მოძრაობას თავისუფლებისთვის, დამოუკიდებლობისთვის და ის ხვერპლი, რომელიც სამწუხაროდ გაღებულ იქნა მაშინ, ამას უყალოდ არჩეულია და საქართველო დღეს მიუხედავად სირთულეებისა მაინც როგორც დამოუკიდებელი ქვეყანა ასე ვითარდება. ოცდაშვიდი წლის შემდეგ საქართველო ისევ თავისუფლების უცვლელი მტრისა და საზოგადოების ისეთივე მობილიზების საჭიროების წინაშია. დღევანდელ დღეს ნიშნულობა ძალიან ბევრისთვის კიდევ ხელახლა ასახსნელია იმისი, თუ რას ნიშნავს საქართველოს დამოუკიდებლობა, თუ რამხელა იმპერიას ვებრძოდით. ჩვენ მაშინ და რამხელა იმპერიებს ვებრძვით ახლაც შიშველი ხელებით და ამისათვის საჭიროა მხოლოდ ერთობა და დავდგეთ იმ იდეალების გვერდით, რისთვისაც იბრძოდნენ ის ახალგაზრდები, ის ადამიანები, რომლებიც 99 წლის 9 აპრილს შეეწინნენ იმ სისხლის მსხვილ რეჟიმს. 9 აპრილის მოვლენებს 1989 წელს 21 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ათასობით კი დაიჭრა, მოიწამლა და დასახიჭრდა.